ალბათ ჩემი გადაცემის სტუმარია ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ქართველი მომღერალი უამაზესი ლიზა ყენია. ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვია და გადაწყვიტე რომ ჩემთან გესაუბრო. ასევე დიდი მადლობა. ასევე დიდი მადლობა რომ შენ ამაზე დამთანხმდი, რადგან მაინც ახალი გადაცემა და ახალი წამოწყება არის ჩემი და ძალიან დიდი მადლობა. რამდენი ხანია რაც ამერიკაში? ამერიკაში ხო გახდება 1 წელი, რაც უკვე აქვს. გორია შენი 1 დღე. ჩემი 1 დღე ამერიკაში არის ძალიან განსხვავებული საქართველოს 1 დღიდან. ანუ საკმაოდ განსხვავებული იქიდან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა საქართველოს უკვე ძალიან ძალიან დაკავებული მქონდა უამრავი სახის საქმე, ჰობი, ბევრი გადაღებები. ამერიკაში პირველად ჩემს ცხოვრებაში ხდება, რომ დღის განმავლობაში მაქვს ბევრი დრო და ცხოვრებაში პირველად აღმოვაჩინე, რომ მაქვს იმის დრო და გამომიჩნდა იმის დრო, რომ მე მუშავა ჩემს შემოქმედებაზე და არასდროს არ მქონია არ გამომიშვია ალბომი. ესაც ძალიან განვიცდიდი და ძალიან მინდოდა, რომ ამისთვის დრო მქონოდა და პირველად მივიწყვე სახლში, ჩემი სტუდია, ჩემი გარემო, სამუშაო და ნელ-ნელა გავდივარ ფინალში და მზად იქნება ჩემი ახალი პირველი საავტორო ალბომი. და როდის იქნება დაახლოებით? მზად რო ვიცოდეთ. ვარაუდობ, რომ უნდა იყოს გაზაფხულის. საქართველოს რაც ახარ ცნობილი სახე. გარეთაც რო გადიხარ სულ ცნობე, სულ ყურადღების ცენტრში ხარ და თუ მოგაკლდა და თუ არის ეს ცოტა დისკომფორტიც, რომ უცებ ჩამოთხარ ხომ არა? არის ძალიან საინტერესო კითხვა, პრეს კითხვა. აქაც დამისვას ჩემო მეგობრებმა. ძალიან კარგად ვიცნობ თავს ჯერჯერობით. არ მაქვს ის მომენტი, რომ რაღაც მაკლია პოპულარობის მომენტი ან რაღაც ხალხის ყურადღება ვერ ვიტყოდი რაღაცნაირად. საინტერესოც არის, იმიტომ რომ არასდროს არ მიცხოვრია ისე, რომ ქუჩაში გავდივარ და არავინ არ იცის ვინ ვარ. თავიდან რომ ჩამოვედი, ვიმუშავე კურიერად, ვიყავი დელივერი, გამოძახებებზე მქონდა საჭმელი რესტორნიდან, როგორ ხდება. და პირველად ვიგრძენი, რომ ვარ არავი. ანუ ჩვეულებრივი, ანუ ცნობილი ლიზა კი არო არან ვიღაც. ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, რომელსაც ქუჩაში რა დადის არ უყურებენ. ბრუკლინში რო ჩამოვდივარ, ეს მომენტი მიქრება, იმიტომ რომ ინტერნეტ ბევრი ქართველი არის და ინტერნეტ ბევრი ადამიანი მსწობს. ლიზა, გადახედე შენს ინტერვიუებს და ხავით ასეთ კომენტარები წერია, რომ ლიზა ჩავიდა შეყვარებულთან. არა, ლიზა გათხოვდა. რა სიახლე გქონს პირადში რომ გიქრა? პირადში მაქვს ყველაზე სასიამოვნო მდგომარეობა. ასეც ქვია სიყვარული და ვარ ძალიან მიდიერი. თუმცა ჯერჯერობით არაფერი ისეთი სერიოზული ჭალებში გულისხმობ სერიოზულ სიმგაგებით, რომ ხალხს აინტერესებს, რომ გავთხოვდით მე კომენტარებში. ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ არ გამოეპარება თუ ჩემი გამოგათხოვება, არავის არ გამოვაპარე. როგორი მოლოდინი ქონდა ამერიკის მიმართ და ეხლა როგორი რეალობა დაგვხვდა და არის თუ არა ამერიკა 80-ის ქვეყანა? და გაჩნია ვის რა გონია და ვის რა მოლოდინი აქვს. შეშენდენად, აი ჩემ შემთხვევაში როგორი სიტუაცია იცი, რომ იმდენად ყოველთვის ვიცოდი რა ქონდა მე ცხოვრა, რომ მე 5 წლის წინ და 4 წლის წინ და 10 წლის წინ არ დამეწყი აქაურობაზე ფიქრი და არც აქაურობის შეცნობა, ასე რომ თქვა რაღაცნაირად ყოველთვის რისერჩს ვაკეთებდი და ვიძიებდი აქაურობაზე. ყი რა კი არის ოცნებების ქვეყანა და ძალიან დიდი გაკვეთილების ქვეყანა. ხარ ახლა ცნობილი დედიშვილი მაია ჯაბუა, ყველაზე ძალიან საყვარელი ადამიანი და მე აი ალბათ ბევრი ადამიანი საინტერესებს დედას რა რეაქცია ჰქონდა და ოჯახს საერთოდ ჰქონდა წინამდგომობა ოჯახში, მაგრამ ესე მივდივარ აცხადებ ოჯახში, რა რეაქცია ჰქონდა? Ну, გამომდინარე იქიდან რომ ყოველთვის მინდოდა აქ და ყოველთვის იცოდნენ და გაფრთხილებულები იყვნენ რომ აქ წამოვიდოდი. უცხო არ ყოფილა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროცესები მაქვს გავლილი, რომ აქ ჩამოვსულიყავი ჯერ კიდე ბავშვობიდან. ეხლა სწავლის გარეშე საკითხით უბრალოდ ავდექები წამოვედი და არ გაკვირვებიათ, იცოდნენ რომ ყოველთვის რა ზეგის მოხდებოდა. ანუ იქით ხელშეწყობა და ძალიან ასე ვთქვათ გვერდში მიდგანა და ძალიან მეხმარებიან. ჩემსთვის ყველაზე მეტად რა სირთულე იყო, რომელიც ძალიან გაგიჭირდა. ძალიან ბევრი მომენტი შეიძლება და გამჭირვებოდა.
რაღაც გამოცდილებები რომ არ მქონოდა უკვე ესე რომ თქვა ამ საქართველოდან გა. ხო. აი რა გულისხმობ მოქმედობას შენი პროფესიაზეც იმას ამას რო მაქვს ეს სამწუხაროდ ცუდი გამოცდილება მიუხედავად იმისა რომ ყოველთვის ძალიან აქტიური ადამიანი ვიყავი და ვარ. ადარს არ ჩერდებოდი, ზოგჯერ ყოფილა ხო. მე კი არ დედა ჩემს არ ქონია კონცერტი და იყო ის მომენტი, რომ ჩემ მეგობრებთან კომუნიკაცია მინდოდა. ნახვა და შეკრება და ასე შემდეგ. და ეს რა გატანინებდა, რა დაძლებინებდა, აი თუნდაც ოჯახის წევრების მონატრება, მეგობრების, ხო, უცებ წლები ამ ყველაფერს. ალბათ ის რომ დავიწყე ალბომზე მუშაობა. შენი სამომავლო გეგმები, რასაც უფრო აკავშირებს შენ სამომავლო გეგმებს, ეს არის ამერიკა თუ საქართველო? ну фикроб რომ რაღაცა გარკვეული პერიოდი მე ამ ქვეყანაში ვიცხოვრებ გამომდინარე იქიდან რომ ჯერ ძალიან ახალგაზრდა ვარ და ძალიან მორი რაღაცის ნახვა და სწავლა მინდა და ჩემი თავის გამოცდა და იმდენად ჩემს ქვეყანაში ჩემი თავი მაქსიმალურად ესე გავწუხე ესე მგონია რომ ეხლა ზუსტად ის ეტაპია როცა აქ აი ამ დიდ მასშტაბებში მინდა რომ ჩემი თავი კარგად ესე თქვა დაუპრესო. და ჩვენ გადაცემაში ხშირად ვცხოვრობ კითხვას, სად არის შენი საქმე? რა თქმა უნდა, იქ სადაც ჩემი ოჯახია. ამ გადმოსახედიდან შენი აზრით, შენი აქ წამოსვლა სწორი გადაწყვეტილება ხო? დაუცილებელი. ძალიან სწორი გადაწყვეტილებაა და კიდე კარგი რა დროზე მოხდა. აი, სწორ დროს მოხდა. ამის თქმა მინდა რა. მანამდე რო ჩამოვსულიყავი ეხანდელი გადმოსახედიდან და ეხანდელი ლიზასგან რო ვიყურები, მანამდე რო ჩამოვსულიყავი, ალბათ არ იყო საჭირო. იმიტომ რომ იქ ის რეებიც ვნახე ამ წლების განმავლობაში, რაც ვიცხოვრე, ალბათ ის მე მჭირდებოდა, რომ მე აქ ესე ცოტა ყარაც ლიზა პირველად შეგცვალა ახალმა ქვეყანამ. გძნობს უცნაურ ცვლილებებს, ანუ უფრო დამშვიდებული ვარ, უფრო დადინჯებული ვარ. რაღაცა უფრო თავშეკავებული ვარ, უფრო მომთმენი ვარ. და რა საკვედი შენთან ეტო გოგონებს, რომლებიც ჩამოდიან აქ ემიგრაციაში, რომლებსაც არ უმართლებს და უწევთ ეს ახალი ეტაპის მარტოდაცება. არ ჩამოსულა იმათ ვეთყოდი რომ ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის რომ ჩამოხვიდეთ სწავლით თქვენი სწავლით თქვენი მონდომებით თქვენ საქმესთან მიმართებაში რომ არ იყოთ ჰაერში ვის არის სამეტაფზე და ვინც აქ არის და ახლა იწყებს ნულიდან თავის ცხოვრებას და გადის აი კიდე განვიცდით სწავლებს ვეთყოდი რომ ყველაფერი ძალიან მაგარად იქნება, იმიტომ რომ ყველაფრის გავლა, რაც უწევს ადამიანს ამ ქვეყანაში ნოლიდან, ანუ სხვა მოსავალი აღარ არის. ისეთი რკინის ადამიანები ხდებიან და ისეთი ძლიერები ხდებიან, რომ მარტო ეგ შემიძლია ვთქვა, რომ ყველაფერი ძალიან მაგარად იქნება. საქართველოდან ჩანს და ხშირად მსმენია თუნდაც ჩემი მეგობრებისგან, რომლებსაც ხშირად მიწევს ჩასვლა საქართველოში და მაინტერესებს ხოლმე იქედან როგორი ჩანს ამერიკა. აი ყველაფერი გონიათ რომ ეს გამზადებული, ჩამოყვანი გამზადებული ხდება და უცებ ერთხელში ხარ ფინანსურადაც უზრუნველყოფილი. ეს ვამბობ რომ ესეც არ არის, ის არის ძალიან სამწუხაროა, როგორც მიფიქრია რომ იმდენად განვიცდი რომ ამდენი ადამიანი ამ ხელა ვალებს იდებენ. და სახს ყიდის ბევრი და ჩამოდის აქ, იმიტომ რომ გადარჩეს. გადადგავენ ეგეც რადიკალურ ნაბიჯებს, იმიტომ რომ არ არის ისე როგორც შენ გგონია მან, ეგრე არ არის აქ. ასჯერ უფრო რთული დაგხდება და ყანდახან ჯობია რომ შენს მიწაზე სადაც დასახლდე სახლი რომ გაგიმას მოგაყიდი, იქ იყავ ჯობია. აქ ყველაფერი მარტივი იქნებოდა რომ იყოს. ჩემი ყველა დაკალი. ლიზა, ძალიან დიდი მადლობა. დამიწერეთ რომ ერთხელ მეგობრებთან ერთად ესე გამოკეთეთ ეს სახელწოდება ჩემი თავი და მინდა გიცნობთ წარმატებები და იმედია შევხვდებით ჩვენ სამშობლოში საქართველოში. მეც წარმატებებს გისურვებ. რაც თავარია შენს გვერდში მიგულე. ყველაფრით, ეს ჩემი ძლება და არ შემეძლება. და წარმატებებს გისურვებ.
და ბევრი კარგი კორესპონდენტი ყოლოდეს და წარმატებული ყოფილიყო ეს ჩანაფიქრი რაც გამშენს საქმესთან ყველასაც აკეთებს.